და დარგო არბიტრი გვეტყვის და გვამცნობს თუ რამდენია დარჩენილი აქ კი განუგრავა ანანიძემ ძალიან კარგად გადააწოდა შემდეგ გოქრიაშვილი მიიღებს ბურთი მარჯვნივ კლიმიაშვილი ცოტა სწრაფა თუ არის საჭირო შეტევა ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა 1-0 ბარაბაძე გატანილი გოლის ავტორი ფინალე გოლი კლიმიაშვილის გადაცემის შემდეგ და ანგარიში გაიხსნა ძალიან კარგად ითამაშეს საქართველოსმა ფეხბურთელებმა და აღსანიშნავია როგორც კლიმიაშვილის არაჩვეულებრივი გადაცემა ასევე ბარაბაძის ფინალე თაური ანჟის ფეხბურთელმა ხედავთ განმეორებით ამ ეპიზოდს კლიმიაშვილი ჩაწოდება და ხედავთ ბარაბაძის არაჩვეულებრივ დარტყმას ფინალეს წილში მეკარისაგან მარცხენა კუთხეში მოათავსა ბურთი რევას ბარაბაძემ და ანგარიში გაიხსნა 1-0 ეს გოლი პირველი ტაიმის ბოლო წუთებში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საჭირო 44 წუთზე გაიტანეს გოლი ქართველმა ფეხბურთელებმა 1-0 კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით რევას ბარაბაძე გატანილი გოლის ავტორი ძალიან კარგი დასასრული პირველი ნახევრის და მეორე ტაიმში კიდევ უფრო მეტი მობილიზება მონდომება საჭირო და ყველაფერი შეიძლება საღიბათო ეპიზოდი დარტყმა ანანიძეს არ უნდა დაერტყა ანანიძეს არ უნდა დაერტყა თამაშგარეში იყო ბარაბაძეს უნდა გაენებებინა ბურთი ანანიძეს ჩანდა ეს რომ ანანიძე თამაშგარეში იყო როდესაც მეკარე შეცდა ძალიან გაგვიმართლა აი ხედავთ აქ უკვე თავისთავად ხადია ეს გადაცემაში ჩაითვლებოდა როდესაც ბარაბაძემ ბურთი მიიღო არა და რომ გაენებებინა ბურთი შეიძლებოდა კიდევ ერთი გოლი გვეხილა ძალიან კარგი მაინც საქართველოს ნაკრებმა ახალგაზრდულ ნაკრებმა შეძლო გოლის გატანა მეკარე პასხვაძე ფრთხილად და ყურადღებით უნდა იყოს ამ ეპიზოდში 1-0 ოთარ გაბელია